Ինդայի կավեպ սախախո դամցորիս թանամդեմոբաս պարլոմենց արջովանիս գասակ ատեպլադ էրդի թվերջեբա դեպուտատ էմ մտղես ոմբուցմեն ոպիսկ իդեպ խուտ կանդիդաց մողուսմինես Ալեկսանդրե Կոբայիձը, լևան Կոկորաշուլի Երդադերդի պոլիտիկոսի կանդիդատը իյագո խուչիացա։ Հայերիս դաբին զուրեբա սատրանսպորտո ջարի մեպի գամոսախլեպիս պոլիտիկաք հեղրիտան մոգալակեևիս գադինեբա գազրդիլի պեմիցիդի։ Կաչիան ուրեբուլի սասամարդլո պրոցեսեպի եսիմ սակիտխեպիս Սարչով կոնքուրսեպշի, իղո դիդուբիս մաժորիտ արոբիս, Հուստավիս մաժորիտ արոբիս, ասև է մերոբիս կանդիդատի, Քարթուլի ոցնեպիս ծավրեպի դա ինտերեսներատ ոմ իղրիս կենչ Սալեկսանդրե Կոբայիձը թիտքմիս խոլա Սամից լիսուկան զուտատ մամաչեմի այսետ գոմարեղ ուբաշի շու ամարջանի շուլզ է, չա ագդես, ծեմ ես, ոտխիպ իրի դա եսխամ, ազդա դղեմ դիարարի գամո ձիեբուլի։ Միխայել Սակաշուլս զոտետ պոլիտպատեմարի Բատոնի Սոսո գոգաշուլի, ռոմելից է խլա, մեր պիկրով պրոպոլիտ պատի մարին, ես իրոն է բա, ռոմելից աց էի բարա, արջևն է բի, թավա դիձախիս, արջևն է բի կալբ լևան Կոկորաշուլի պիրով բաստեպցրոմ արջևի շեմտխոաշի խոյալը սախալխոդամցուելի իկնեպա։ Իվլիս ռեգիոն էպշի դա սոպլեպշի կահակոնտրոլեպ սախամցիպոս խոյալը ուծղաբաս արեղոլեպա պավորիդի պոլիտիկուրի Հոնիս ձիեբեպս։ Համդենատ նիշնոլովանի արոմ մի ու կերծոյբելի իխոս կանդիդատի։ Սաչիրո զեսաչիրո, ալբած զեսաչիրո ծարիս, դիախունդա իխոս մի ու կերծոյբելի։ Ձեր ճագի բարե բիատ հոգալիս գանգոպիլ է բաս Չեգիցուլի աձալի են ռատիկալ ուրատ, դկենից խորեպիս գզատա, յուրի դյուլձ է չագի բարեպի է, դրանկանա պիրով։ Արա Սամարդլիանովա խովել նաբիջ զերոմ էլ սաց մեվ խետավդի, մի մի խանա իմ դասկունամդ է, իմ պիքրամդերոմ մե Ոմբուցմենիս ռեկոմենդացի էբիս շեսրուլ էբիս մաչվենեբլիս զրդաստը սախոխո դամցոլիս օվիսիս ինստիտուցիուր գածլի երեբաս մի իչնովս պտավար պրիորիտետ էբատ նուկզար կոխրեիցը։ Սախոխո դամցոլ ադարջևի շեմտխոաշի Համով է դի ինիտիատիվիտ, ռոմ կարգի իկնե բոդա, թու սախալխո դամցուելիս օպիսի գանտավստել բոդա կալա կուտայշի։ Ան պրոցեսի գայրկո, ռոմ սախալխո դամցուելիս էրդերտի նիշտոլովանի պրոբլեմա, ռոգորիցա Российская Федерация, диплом о профессиональной переподготовке.
თქვენ რუსეთი აირჩიეთ საშუალო სკოლა დავამთავრე ყაზახეთში. ვინაიდან ქართული კარგად არ ვიცოდი, როცა დავბრუნდი საქართველოში, ამიტომ მომიწია რუსული სკოლის დასრულება საქართველოში და შემდეგ მომიწია რუსულ ენაზე განათლების მიღება. ოლიგარქები თუ არსებობენ ჩვენს ქვეყანაში? თუ ამ კანონს მივიღებთ, შეიძლება მასში მოხდეს ძალიან ბევრი. და ამ კანონის რისკი სწორედ ეს არის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიული ფაკულტეტის დასრულების შემდეგ, გერმანიაში, შემდეგ კი ნიდერლანდებში დაამთავრა მაგისტრატურა სახალხო დამცველობის კანდიდატმა გიორგი მარიამიძემ. 2008 წლიდან ის სამოქალაქო სექტორთან თანამშრომლობს. 2009 წლიდან კი ადვოკატად მუშაობს. პროფესიული ბიოგრაფიის გაცნობის შემდეგ მან დეპუტატებს პრიორიტეტები გააცნო. თქვა, რომ სახალხო დამცველად არჩევის შემთხვევაში იქნება ხიდი ხალხსა და ხელისუფლებას შორის და არ დაუშვებს უსამართლობას, ჩაგვრასა და დისკრიმინაციას. შევეცდები ყველა პოლიტიკურ პარტიის, ასევე ყველა შიდა თუ გარე, კერძო თუ საზოგადოებრივი ორგანიზაციის ყურადღება მიმართო ხალხის ინტერესებისკენ. სასამართლო ხელისუფლება დღეს დამოუკიდებელია? მე ვიტყოდი, რომ კი, სასამართლოს დამოუკიდებლობაზე ზეგავლენა ახდენს არა ის, თუ ვინ არის ხელისუფლებაში, არამედ თუ რა კომპეტენციის მოსამართლეა. ეკუთვნით თუ არა საკუთარი სხეული? კი ბატონო. რა შემთხვევებში ხედავთ ამ ფაბულის დარღვევას ქვეყნის კანონმდებლობაში? მაგალითად, მე არ ვემხრობოდი ეს აცრის პოლიტიკას პანდემიის დროს და არც ავცრილვარ და არც ვაპირებდი აცრას. სიძულვილის ენას როგორ განმარტავდით? შევწუხდით. ამ შემთხვევაში ჩემ თავზეც ვიტყვი და მოსახლეობაც შეწუხდა უბრალოდ. ამის არათუ მედიაში, ან პოლიტიკოსების მხრიდანაც ვიტყოდი, რომ ეს უკვე ძალიან შემაწუხებელი. იმიტომ რომ თუ ადამიანებს რაღაცებს ვაბრალებთ, ხო, მაშინ უნდა გქონდეს ამის მტკიცებულება. სერგო მახარაძე კი მიიჩნევს, რომ სახალხო დამცველი აუცილებლად აპოლიტიკური უნდა იყოს. კანდიდატი მის პრიორიტეტულ მიმართულებად სოციალურ საკითხებზე მუშაობას ასახელებს და ყურადღებას ახალგაზრდებთან კომუნიკაციის გაღრმავების მნიშვნელობაზე ამახვილებს. სახალხო დამცველად არჩევის შემთხვევაში სერგო მახარაძე ამბობს, რომ ხალხთან ახლო ურთიერთობა ექნება ივლის რეგიონებში და მოსახლეობას მათი უფლებების შესახებ მაქსიმალურ ინფორმაციას მიაწვდის. ჩემი გამოცდილება, ჩემი კვალიფიკაცია მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყო მიუკერძოებელი, პრინციპული და რაც მთავარია, აპოლიტიკური. რა სჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ უფრო ევროპული გახდეს? რადგან ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი, რადგან ჩვენ ქართველები და საქართველოში მცხოვრები ადამიანები ვართ ევროპელები და ევროპის განუყოფელი ნაწილი, უნდა შევასრულოთ ჩემი აზრით ყველა ის მითითება, რომელსაც ევროკავშირი გვთავაზობს. თქვენი სხეული თქვენი საკუთრებაა? დიახ. მაქვს თუ არა უფლება ამ სხეულს ისე მოეპყრო, როგორც მე გამიხარდება? მაგალითად, ნარკოპოლიტიკის ჭრილში გამიხელთ ეს საკითხი. თუ ეს არის აკრძალული პარლამენტის მიერ შესაბამისი კანონმდებლობის საფუძველზე, ჩვენ უნდა დავემორჩილოთ იმ წესებს. ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაზე სახალხო დამცველობის 12 კანდიდატს მოუსმინეს. დანარჩენი 7 კანდიდატის მოსმენა უახლოეს დღეებში იგეგმება. ამის შემდეგ პროცესი პლენარულ ხდომაზე გადაინაცვლებს. სახალხო დამცველის არჩევისთვის 90 დეპუტატის მხარდაჭერაა საჭირო.